თინახი და შერლი შემოგვერთდება Skype-ის საშუალებით და მასთან ერთად მიმოვიხილავთ საარჩევნო პროცესის მიმდინარეობას და რიგ საკითხებს, რომელიც საზოგადოებას ძალიან აინტერესებს. საღამომშვიდობისა, ქალბატონო თინა, ძალიან დიდი მადლობა, რომ მოახერხეთ და მონაწილეობთ ჩვენ გადაცემაში. მოგესალმებით. გვერდები მადლობას. დიახ, ქალბატონო თინა, დაახლოებით 1 საათში ქართული ოცნების ოფისში იმართება ქალბატონი სალომე ზურაბიშვილის ბრიფინგი. საინტერესოა, თქვენი მოლოდინები რა შეიძლება გაჟღერდეს? მთელი საზოგადოება ელოდება ამ ბრიფინგს. ორი დღის განმავლობაში ქალბატონ ზურაბიშვილს განცხადება არ გაუკეთებია. არის საუბრები, რომ შეიძლება მან მოხსნას კანდიდატურა. რა გქორია თქვენი მოლოდინი, რა ელოდებით? არ ვიცი, არაფერს რას ველოდები, ნამდვილად არ შემიძლია ამაზე რაიმე სპეკულირება და ველოდოთ ერთ საათში ყველაფერს გავიგებთ, რომ თავისთავად ჩემთვის იყო სრულიად მოულოდნელი, რომ ადამიანმა, რომელმაც ოფიციალური მონაცემებით პირველი ადგილი დაკავა, მცირე სხვაობით, დიდი სხვაობით ამას არავითარი მნიშვნელობა არ აქვს, ამდენმა ადამიანმა ქვეყანაში ხმა მისცა მას და მინიმუმ იმის მოთხოვნილება მაინც არ გაუჩნდა, რომ თავისი ამორჩევისთვის მადლობა გადაეხადა მეორე ტურის მოლოდინში მხოლოდ გამარჯვებულ კანდიდატს, რომელიც 10 წუთით ადრე შამპანურის ბოთლით ხელში გამარჯვებას წერილობდა. ეს არის იმდენად წარმოუდგენელი ამბავი, რომ მე მგონი ყველანაირი საარჩევნო პრობლემა თუ უბედურება რაც ჩვენს ქვეყანაში გვინახავს, აი ყველანაირი რეკორდი მოიხსნა. ეს არის წარმოუდგენელი, კიდევ ერთხელ ამბობ და მიუტოვებელი შეცდომა კანდიდატისთვის, რომელიც გამარჯვებისთვის იბრძვის. როგორც ჩანს, იმის მიუხედავად, რა განცხადება არ უნდა გააკეთოს მან, შინაგანად მას უკვე ეს თემა დასრულებული აქვს თავისთვის, წინააღმდეგ შემთხვევაში რაციონალური ახსნა მის ამ საქციელს არ აქვს. ამიტომ ნახოთ, გავეოდოთ რა სიტყვის, მაგრამ კიდევ ერთხელ ვამბობ, ფორმალურად ის ვერ მოხსნის კანდიდატურას, იმიტომ რომ ჩვენი კანონმდებლობა ასეთ რამეს არ იცნობს, მის გადასახადი ბიულეტინში მაინც იქნება. იმის მიუხედავად, ის რა განცხადებას გააკეთებს და სიმართლე მოგითხრათ, არ მოხსნეს მოლოდინი, რომ მაინც გასაგები. დიახ, ქალბატონო თინა, საინტერესოა ჩვენ რომ გადავიდეთ შემდეგ საკითხზე. ჩვენ ვიხილეთ ის ვითარება, როდესაც ძალიან მცირე პროცენტული სხვაობით შეიძლება ითქვას, რომ სალომე ზურაბიშვილი დაწინაურდა. საინტერესოა, ხელისუფლებამ ამ შემთხვევაში რატომ გადაწყვიტა სალომე ზურაბიშვილის მხარდაჭერა? აქ მე დავაკონკრეტებ კონკრეტულად ჩვენ რას გულისხმობთ. ეს იყო ბიძინა ივანიშვილის კონკრეტული კანდიდატი, რომელიც თქვათ მისთვის იყო საინტერესო და რა თქმა უნდა დასაყრდნობი, თუ თქვათ ეს იყო კუნდის გადაწყვეტილება ამ შემთხვევაში მთლიანად ქართულ ოცნებას გულისხმობთ. როგორია თქვენი შეფასება, რატომ მივიღეთ ეს ვითარება, როდესაც დამოუკიდებელი კანდიდატი ყავდა, რომელიც უმრავლესობა, ესე ვთქვათ, საკუთარი, ესე იგი, მთელი ძალები ეს მოახმარა? ხო, დამოუკიდებელი კანდიდატი არ ყოლია, მას განსხვავებული საარჩევნო ნომერი ჰქონდა და ეს იყო ერთადერთი განსხვავებული, ის იყო ხელისუფლების კანდიდატი, ყველა პარამეტრით, ყველა გაგებით დაწყებული იქიდან, რომ როგორც ახლა გაირკვა ფორმალურადაც კი და ქაღალდზე დაწერილადაც კი, მაგალითად მის წინა საარჩევნო ეგზიტპოლები და კვლევები ქართული ოცნების შეკვეთილი ყოფილა, რაც სხვათა შორის კანონის დარღვევა არის და ამისთვის უნდა დაისაჯოს ქართული ოცნება აუდიტის სამსახურის მხრიდან. გაგრძელებული პოლიტიკური მხარდაჭერით ყველა პრაქტიკულად ყველა ოფიციალური დონორის, ქართული ოცნების ოფიციალური დონორის ზურაბიშვილის კამპანიის მიმართვით და ასე შემდეგ. ამიტომ არაფერი ამაში დამოუკიდებელი არ ყოფილა. რაც შეეხება ვისი გადაწყვეტილება იყო, მე ვფიქრობ აქ შეფასებების საჭიროება არ დგას, იმიტომ რომ მთელი ამ პერიოდის განმავლობაში ჩვენ ვიღებდით პასუხებს ქართული ოცნებისგან, ბიძინა ივანიშვილის ერთმნიშვნელოვან განწყობას, ძველი ქართული ლაპარაკობის მომენტებზე ამიტომ ამირჩიე, მე ეს რა თქმა უნდა ხუმრობით, მაგრამ ერთმნიშვნელოვან გადაწყვეტილებას რომ ხარი დაეჭირა ადამიანისთვის, რომელიც იმ განცხადებებს აკეთებდა, რომელსაც ვისმენდით ორი თვის მანძილზე, და მეორე მხრივ ქართული ოცნების გუნდის დღევანდელი შემადგენლობის რიგი წარმომადგენლების, რომლებიც მის საარჩევნო კამპანიაშიც კი არ მონაწილეობდნენ. დიახ, გუშინ გავრცელდა კახი კალაძის განცხადება, სადაც ის ამბობს ესეთ ფრაზას, რომ ყოლოდა ქართულ ოცნებას საკუთარი კანდიდატურა, ალბათ უფრო მეტ შედეგს დააფიქსირდა, და თქვენი აზრით რამდენად არის ეს ლეგიტიმური, იქნებოდა თუ არა სხვა შედეგი, რომ ყოფილიყო არა სალომე ზურაბიშვილი, არამედ სხვა კანდიდატი, რომელიც იქნებოდა ქართული ოცნების დასახელებული და არა დამოუკიდებელი კანდიდატის სტატუსით? არა, რა თქმა უნდა, ეს სიმართლეს არ შეესფერება, ვინაიდან ასეთი ტიპის დიფერენციაცია ვარ აბსოლუტურად 100%-ით დარწმუნებული, ქართულ ოცნებას არ გაუკეთებია. ის იყო ხელისუფლების კანდიდატი განსხვავებული ნომრით და მორჩა და კახი კალაძეც მის კამპანიაში ზუსტად ისევე მონაწილეობდა, როგორც მანამდე 2016 წლის საპარლამენტო არჩევნების კამპანიაში და
როგორც მის კამპანიაში მონაწილეობდნენ, სხვა მონაწილეობდა ქართული ოცნება უკვე ადგილობრივ არჩევნებზე. ამიტომ ეს ძალიან არასერიოზული არგუმენტია, ეს ძალიან სამწუხარო არგუმენტია ასევე, იმიტომ რომ მარტო კალადეს არ თქოს, ეს დღეს მთელი კასკადი იყო ამ ტიპის განცხადებების. და სხვა ჩაის ამბობენ, რომ ამ განცხადებამ სალომე ზურაბიშვილი ძალიან გააბრაზა და შესაბამისად ამიტომაც ელოდებიან დღეს რა საათზე, რომ შეიძლება გააბრაზებულმა სალომე ზურაბიშვილმა საერთოდ მოხსნას კანდიდატურა, ამიტომაც გაჩნდა ეს კითხვები დღეს საზოგადოებაში. და აქტიურად ვრცელდებოდა, რა თქმა უნდა, მსგავს ტიპის განცხადებები. ამბობენის ციკლიდან მე სხვა რამე რომ ამბობენის ციკლში რომ ბიძიანიშვილმა არ მივიღო სალომე ზურაბიშვილი არჩევნების შემდეგ და ამ მომენტამდე მათ შორის შეხვედრა და საუბარი არ შემდგარაოდა ამაზე. ხაი 8 საათზე ალბათ ეს ჭორები რაც ეხა ვრცელდება, ალბათ იქნება 8 საათი ამ ყველაფრის დადასტურება. ახლა ისინი ამას აჩვენებენ, მე მაინც გონია რომ არც განცხადებაში რას წყვის სალომე ზურაბიშვილი, მე მეუბნები შეიძლება მოიხდეს თავისი ამ ორდღიანი საქციელისთვის როგორც მინიმუმ. ამოჩვენოთა ზურგით არ დგები პირველი ტურის არჩევნებში. საერთოდ არასდროს არ დგები, როცა პოლიტიკაში ხარ და მით უმეტეს, როდესაც მეორე. გუშინ ის ამბობდა, რომ როცა დაგიბარებთ, გეტყვითო, აი დღეს დაიბარა ჟურნალისტები, ნამდვილად საინტერესოა მას გვერდის თავატარი სალომე ზურაბიშვილი. შეუძლებელი არასაც მევიტყვი და არც შეიძლება რომ ესე მოხდეს. მე რომ ჟურნალისტების ადგილზე ვიყავ, ვიყავი, საერთოდ არ მევიდოდ დღეს იქ ამ დაბარებულზე, მაგრამ კიდევ ერთხელ ამბობ ეს ბუნებრივია რომ ჟურნალისტები. დიახ, ალბათ ნოტინა. დიახ, აუცილებელია კიდევ ერთი შეკითხვა დაგისვათ, როგორც ნახეთ ჩვენ თავიდან გადაცემის დასაწყისას ვახსენეთ, რომ ძალიან მცირე განსხვავება იყო პირველ ტურში პროცენტული, თქვათ, მართო პარტიის მიერ მხარდაჭერილი კანდიდატისა და ზოგადად ოპოზიციური კანდიდატების შემთხვევაში, თქვათ, მსგავსი ვითარება და არჩევნების დასაწყისში რეალურად არ ჩანდა. ჩვენ მოგვისმენია ერთი ჩართვა პირდაპირ ეთერი თუნდაც, სადაც საუბრობდნენ, რომ ყველა აკეთებდა ესეთ პროგნოზს, რომ მხოლოდ პირველი ტური იქნებოდა საჭირო, თქვა სალომე ზურაბიშვილის გამარჯვების. თუნდაც ჩვენ სულ სხვა ვითარება მივიღეთ. საინტერესოა რამ განაპირობა ის, რომ ოპოზიციამ ამ შემთხვევაში ძალიან დიდი მხარდაჭერა მიიღო, თქვა საზოგადოებისგან და ასევე სალომე ზურაბიშვილზე ჩვენ საუბრობდით და სალომე ზურაბიშვილის მიერ გაკეთებული ის განცხადებები, რომლებმაც თქვა კრიტიკული, ძალიან კრიტიკული გამოხმაურება პოვა საზოგადოებაში, ეს ხო არ იყო იმის გამსაზღვრელი, რომ მსგავსი ვითარება მივიღეთ და მეორე ტურიც დაინიშნა? სამი წინადადებით ჩემი ამაზე გიპასუხოთ. პირველი ის, რომ სალომე ზურაბიშვილმა ამ მცირე განსხვავების და რიცხვების მიუხედავად ჩვენ ნამდვილი რიცხვები უნდა დავინახოთ და მან ნაციონალურ მოძრაობასთან წააგო არჩევნები, რომ არ გაყოფილიყო ნაციონალური მოძრაობა, დღეს ჩვენ ნაც მოძრაობის კანდიდატი გვეყოლებოდა ქვეყნის პრეზიდენტად. ამას ეს ელემენტარული მეორე კლასის არითმეტიკა და ეს არის შედეგი ამ არჩევნების. ამიტომ ამაზე სერიოზულად უნდა იფიქროს ჩემი აზრით იმ ადამიანმა, ვინც ლომის წილი შეიტანა ამგვარ შედეგში. მეორე, ზურაბიშვილს არც მოუგია და არც წაუგია ეს არჩევნები. მე ძალიან შორს ვარ იმ აზრისგან, რომ სამწუხაროდ ბედნიერი ვიქნებოდი, რომ ასე არ ფიქრობდე, მაგრამ სამწუხაროდ შორს ვარ იმ აზრისგან, რომ საქართველოში არჩევნების დიდი რაოდენობა ხას უსვამ, რა თქმა უნდა, ისეთი არჩევნებიც არიან, მაგრამ დიდი რაოდენობა ხმას აძლევდეს იმ განცხადებების მიხედვით, რომელიც ზურაბიშვილმა გააკეთა წინასაარჩევნო პროცესში. ასეთი ხალხი იყო, რომელმაც მას არ აუთხრა ზუსტად ამ განცხადებების გამო, მაგრამ ეს არ იყო გადამწყვეტი და კრიტიკულად მნიშვნელოვანი რაოდენობა. და მესამე, ჩემი აზრით, ყველაზე მთავარი მიზეზი ამ საარჩევნო შედეგის, აი ამ პატარა სხვაობის, რომელიც ჩვენ ახლა რიცხვებში გამოხატული ნახეთ, 0.9%-ის ორი ინტერვიუ, რომელიც გავიდა ეთერში, სადაც რამოდენიმე საათის განმავლობაში 2012 წლის გმირი თავის თანამებრძოლებს, ხალხს, რომელიც მასთან ერთად დაუპირისპირდა რეჟიმს, უბრალოდ შეურაცხყოფას აყენებდა. ჩვენს რომ წავიდეთ და ბევრი რომ არ ვილაპარაკოთ, ეს რამოდენიმე საათი მან დაუთმო ორ რამეს, ერთ იმას, რომ რამის, რა ვიცი, კიდევ ერთხელ გმირად განაცხადებულმა ადამიანმა მთავარ გამოცანად დაისახა ეკაკვესტაძისთვის სიტყვაში მოეგო, რაც ნუ აი ძალიან სასაცილო იყო თავისთავად, იმის მიუხედავად შინაარსზე რა იყო საუბრის, არ შეიძლება ჟურნალისტისთვის სიტყვაში მოგება იყოს იმ კაცის თავი ამოცანა, რომელსაც ხვალ არჩევნები აქვს, ძალიან კარუმატებელი კანდიდატი, გასაყვანი ყავს და რომელიც გუშინ ქვეყნის პრემიერი იყო და რამის კიდევ ერთხელ ამბობ გმირად გამოცხადებას. დიახ, კაპიტანო თინა, საინტერესო. დიახ. დაფინვა საკუთარი ამორჩევლის, რომელსაც მთელი რამდენიმე საათი მანძილზე უხსნიდა
რატომ იყო მისი ბრალი ყველაფერი, რაც მას დაემატა. კავატონ თინა, მოგეთ, მივიღეთ ორი უკიდურესობა მივიღეთ. ერთი არის ნაციონალური მოძრაობის ხარდაჭერილი კანდიდატი გრიგოლ ვაშაძე, მეორე არის კავატონი სალომე ზურაბიშვილი, როგორც უკვე ივანემ თქვა, ძალიან კრიტიკული შეფასებები ისმის კავატონი სალომეს მიმართ. მაგრამ აქვე შეგვიძლია ვთქვათ, რომ თქვენ იყავით ერთ-ერთი აქტიური მონაწილე 2012 წლის არჩევნების დროს, რომელიც უპირისპირდებოდით ნაციონალურ მოძრაობას და შესაბამისად, აი თქვენთვის როგორც პოლიტიკოსთვის, როგორც საქართველოს მოქალაქისთვის, რამდენად მისაღებია ზოგადად გრიგოლ ვაშაძის კანდიდატურა, როდესაც თქვენ იყავით ერთ-ერთი აქტიური მებრძოლი ნაციონალურ მოძრაობის წინააღმდეგ, აი თქვენ როგორც თქვენ რომ არჩევანის წინაშე დადგეთ, აი რომელი უფრო მისაღები კანდიდატურა თქვენთვის, როგორც თინა ხიდაშელისთვის, იმ ადამიანისთვის, ვინც 2012 წელს ნაციონალურ მოძრაობას აქტიურად ებრძოდით? ხანუ მანამდე სულ 2012-ში მოხვედით ხელისუფლებაში. აა ეს შეიძლება დეტალია, იმიტომ რომ სწორედ იმ დროსაც ვებრძოდი, როდესაც ქალბატონ ზურაბიშვილი იყო მინისტრი, ან ბატონი ვაშაძე იყო მინისტრი. ამ კონტექსტში ვამბობ, რომ მანამდე ეს პროცესი სახეზე იყო. აა მე რომ დავდგე არჩევნებში, რას ნიშნავს, მე საქართველოს მოქალაქე ვარ და საარჩევნო ხმა მაქვს და ის როცა მეორე ტური იქნება, ეს არჩევანი თეორიულად მეც მაქვს, ხო, გასაკეთებელი. უბრალოდ მე ჩემი პოზიცია საჯაროდ გამოვხატე უკვე, რომ ეს ის ერთადერთი არჩევნები იქნება 20 წლის მანძილზე, რომელსაც მე გამოვტოვებ და უბრალოდ არ მივალ, იმიტომ რომ არ ამგონია რომ აქ ჩემი ხმა რამენაირად რამე. ანუ ეს არის თქვენი ერთგვარი პროტესტი დაფიქსირებული შედეგის მიმართ, სადაც ორი ერთმანეთისთვის თქვენთვის მიუღებელი კანდიდატია. და მე არ ამგონია რომ აქ რაღაცა უფროზე უნდა იყოს საუბარი. კატასტროფული არის ეს არჩევანი, პასუხისმგებლოა ეს არჩევანი, რომელიც საზოგადოებას დაუდგა და რომელშიც ივანიშვილს ნობის წილი ეკუთვნის. აა ჩვენ უნდა თურმე გადავწყვიტოთ ახლა, აი ეს ადამიანი გვირჩევნია, რომელიც იმ განცხადებებს გიკეთებდა ორი თვე, რომელსაც გიკეთებდა და ახლა მას აღარ გავაგზავნებ ზურაბიშვილს საუბარს, თუ ის ადამიანი, რომელსაც 2008 წლის აგვისტოს ომის შემდეგ ჩემი ქვეყნის საგარეო საქმეთა მინისტრი იყო, ჯიბეში რუსეთის პასპორტი ედო, რუსეთს თავის სამშობლოდ მოიხსენიებდა და რომელსაც არავითარ დისკომფორტი და პრობლემა არ ჰქონია ამ ფაქტის გამო. ну, სხვა რაღაცებს აღარ გავიხსენებ ბატონი ვაშაძის მოღვაწეობიდან, ასე ვთქვათ, იმიტომ რომ ეს აბსოლუტური კატასტროფაა. ის ჩემთვის არის განსახიერება, აი პირდაპირ მნიშვნელობით ადამიანი, როდესაც საუბრობს, როდესაც კომუნიკაციაშია საზოგადოებასთან, ეს არის ხიდება, რომელიც რაღაც საშუალო დონეზე იქნებოდა საბჭოთა კავშირი ისე რომ ყიდიყო. მე არაფერს არ ვამბობ, რომ მას რამე ნომერი აქვს კაგებში ან უკაცრავად ან ჟარგონის პაგონები აქვს, მაგრამ ტიპაჟურად ის არის, აი ტიპიური განსახიერება ჩემთვის, ესეთი საშუალო რანგის კაგებშნიკის, რომელთანაც არაფერი საერთო არასდროს არ გინდა. ეს არის აბსოლუტურად უმძიმესი მდგომარეობა, თუმცა მე ვფიქრობ, რომ ქართულ ოცნებას აქვს ჯერ კიდევ გამოსავალი იმის გათვალისწინებით, რომ მას საკონსტიტუციო უმრავლესობა აქვს პარლამენტში. და რაღაცა პატარა გეგმასავით მე რამოდენიმე წუთის წინ Facebook-ზე გამოვაქვეყნე, რომელიც ჩემი აზრით არის ახლა მთავარი საზრუნავი უნდა იყოს ყველა ჩვენთაგანაც, იმიტომ რომ ამ არჩევნებში ყველაფერი გასაგებია, არცერთი კანდიდატი არ იმსახურებს იმას, რომ აქ ჩვენ რაღაცა შერჩევის პროცესში შევიდეთ და პლუსებზე და მინუსებზე დავიწყოთ საუბარი. ჩემი გადასახედიდან ორივე კატასტროფული არჩევანია და პარტიული აქტივის მობილიზებით გაიკვეთა ის უფრო მეტი პარტიის ხარდამჭერის მობილიზება შეუძლია იმის მიუხედავად, რომ მელი გახდება ქვეყნის პრეზიდენტი, ორივე შემთხვევაში ამ ნაწილში ამ თვალსაზრისით სრულ კატასტროფაში ვართ. ეხლა უნდა ვიფიქროთ იმაზე, რა არის ის ანტიკრიზისული გეგმა, რომელიც იმ დღიდან რიგარეში საპარლამენტო არჩევნებამდე. აი მაგ საკითხზე აუცილებლად ვისაუბრებთ და დაგისმევთ კითხვას, აი იქნება შემდეგი. დიახ, თქვენ საზღვარგარეთ იმყოფებით და ჩვენ გვაქვს საშუალება, რომ ნახოთ რომელ თქვათ საქართველოს მასშტაბი და არა მხოლოდ როგორ გადანაწილდა ხმები. ჩვენ ეს კიდევ ერთხელ გვინდა შევახსენოთ საზღვარგარეთის ოლქებში როგორი შედეგი დადგა. შესაბამისად ჩვენ გთხოვთ რეისოს გვაჩვენოსა ფლაიდები, სადაც ჩანს როგორი ამ რა რაოდენობის ხმა მიიღო. მაგრამ ეს აზერბაიჯანში მსგავს განწილება იყო სალომე ზურაბიშვილი 39 ხმა, ხოლო გრიგოლ ვაშაძე 88 ხმა.
შენ შეგვიძლია ნახოთ ასევე ესტონეთის მონაცემები. ესტონეთში გრიგოლ ვაშაძემ მიიღო 18 ხმა, სალომე ზურაბიშვილმა 13, მაგრამ აქ მე უნდა აღნიშნოთ, რომ ტალინში, ტალინის საარჩევნოობაში, ანუ ესტონეთში ყველაზე მეტი ხმა 34 მიიღო ზურაბ ჯაფარიძემ და ზურაბ ჯაფარიძე გახდა მოკლედ ესტონეთის. დიახ, შემდეგი არის უკვე ჩეხეთის რესპუბლიკა, კაც ესე გადანაწოდა ხმები, სალომე ზურაბიშვილი 25, გრიგოლ ვაშაძე 22, აქ სალომე ზურაბიშვილი უკვე ერთადერთი უცხოეთის ერთადერთი ოლქი, სადაც მოიგო. გადავდივართ უკრაინაში. უკრაინაში უკრაინის საარჩევნო უბანზე მაგალითად გრიგოლ ვაშაძე მოიგო 199 ხმით 83-ის წინააღმდეგ, მოკლედ აქაც არის სხვაობა. შემდეგი საბერძნეთი გახლავთ, სალომე ზურაბიშვილს 168 ხმა ჰქონდა, გრიგოლ ვაშაძეს კი 774-ია, ესეთი მაჩვენებელი დაფიქსირდა. საფრანგეთში რაოდენ გასაკვირიც არ იყოს და ჩვენ გუშინ თქვით, სალომე ზურაბიშვილი დამარცხდა. სალომე ზურაბიშვილმა მიიღო 35 ხმა, სიმბოლურად გრიგოლ ვაშაძემ 41. შემდეგი გერმანია, მინდა გითხრათ, აქაც 144 ხმა 22-ის წინააღმდეგ გრიგოლ ვაშაძით გამარჯვებით. და ამერიკის შეერთებული შტატები, აქაც საინტერესო სალომე ზურაბიშვილს მოუგეს ორივე. დათომარცხდა. დიახ, ამერიკის შეერთებული შტატებში 453 ხმა მიიღო გრიგოლ ვაშაძემ, 68 ხმა მიიღო. დიახ, ქალბატონო თინა, აქედან ეს სლაიდები ჩვენ მაყურებელს ვაჩვენეთ, თქვენ კითხვა გვინდა დაგისვათ. ემიგრანტებში მსგავსი ტიპის განწყობა თითქმის ყველა უბანზე გიგადამეთახმები, რომ სალომე ზურაბიშვილი დამარცხდა. ემიგრანტებში ეს განწყობა რამგან აპირობა იმ 10 თვალი დანახული საქართველოში მიმდინარე პროცესები, როგორი ალბათ თქვენ გეკნებათ უშუალო კომუნიკაცია ემიგრანტ ქართველებთან და ზოგადად რამგან მოიწვია მსგავსი ტიპის შედეგი ევროპელ პარტნიორებთანაც, რა თქმა უნდა. ალბათ ჩემი აზრით ყველაზე მთავარი მაინც ის იმგზავნილის არადამაჯერებლობა იყო, რომლითაც საქართველოში სალომე ზურაბიშვილის პრეზენტაცია ხდებოდა. ხო, ემიგრანტების ხმებმა ყველაზე მეტად და ყველაზე კარგად ეს დაამტკიცა და ეს დაადასტურა. როდესაც ჩვენ გვეუბნებიან, მან ფოთის წააგო და ამ კონტექსტში ესე ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ნიკო ნიკოლაძის შვილიშვილი ფოთიდან საფრანგეთით წააგო, საუდელ საფრანგეთ თქვენ თქვით, ამიტომ კონტექსტორთან ამიტომ ვახსენე, აი ეს მთელი ანტურაჟი, რომელიც მოყვა სალომეს, ქალბატონი სალომეს დასახელებას, რომ ნიკო ნიკოლაძის შვილიშვილია, რომ ქართული ემიგრაციიდან არის და უნდა დავაბრუნოთ, აი მისი სახით არის წარმოდგენილი საქართველო, რომელიც ქვეყნიდან გაიქცა, აი ამას უთხრა უარი ემიგრაციამ და ის უბრალოდ არ მიიღო ამ ტიპის ადამიანად. იმიტომ რომ იმ რიტორიკის მიღმა, რომელიც ივანიშვილისგან და ოცნებისგან გასმოდა, არსებობს ფაქტები, რომელსაც ვერსად ვერ გაიქცევი და ეს ფაქტები ემიგრაციამ ყველაზე კარგად იცის. ფაქტები კი ძალიან მარტივ რამაზე საუბრობენ, რომ ქალბატონი სალომე ასად დამბრუნებელი არასდროს არ იყო, ის მოდიოდა საქართველოში ყოველი მორიგი არჩევნების წინ და ყოველი მორიგი დამარცხების შემდეგ, ანუ არის მიღების შემდეგ არჩევნებში მონაწილეობაზე, ბრუნდებოდა უკან და ისევ საფრანგეთის სახელმწიფო სამსახურში დგებოდა. და აი ბოლო დღემდე, ან საპრეზიდენტო არჩევნებამდე, მიუხედავად იმისა, რომ 2004 წლიდან ეს ქართულ პოლიტიკაში რაღაც ფორმით მონაწილეობდა, მინისტრი იყო ბოლოს და ბოლოს, ყოველში თავმოყრობდა, 14 წელი გაჭირდა იმისთვის და ქვეყნის ბელადის მიერ კანდიდატად დასახელება, რომ საბოლოო ჯამში ჩამოყალიბებული იყო, რომ უნდა საქართველოს მოქალაქეობა. ეს არის მთავარი პრობლემა ჩემი აზრით, რის გამოც იყო ეს კამპანია არაგულწრფელი და რაზეც პასუხი მიიღო მან მათ შორის ადმინისტრაციამ. ემიგრანტების დიახ, ნახეთ, ემიგრანტების გადაწყვეტილება და შეაფასე თქვენ, მაგრამ საინტერესოა, როგორია ზოგადად გამოხმაურება ევროპელ პოლიტიკოსებში თქვენი აზრით? აქ მაგალითად ესეთი განცხადებები კეთებოდა, რომ ჯონ ბოლტონი იყო ჩამოსული რამდენიმე თვის უკან საქართველოში და მას მაგალითად აჩვენეს, რომ აი ესეთ დემოკრატია გვაქვს და მეორე ტური დაინიშნა. აი თქვენ როგორ მიგაჩნიათ, ამდენად იყო ეს საქართველოს დემოკრატიის თვის კარგი, რომ საქართველოს ტარდება მეორე ტური, რომ საქართველოს აი ესეთი მცირე სხვაობით არის ორი კანდიდატურა, ოპოზიცია და პოზიცია? აი თქვენ როგორ გენიშნებთ, რას ამბობენ ევროპაში ამასთან დაკავშირებით? პირველში ნამდვილად ეს აუცილებლად უნდა ვთქვა, ძალიან არასწორი იქნება, რომ ეს არ ითქვას, ძალიან ღიად საჯაროდ გამჯეროვანებ მართლად, რომ თავისთავად ის, რომ ასეთი პატარა სხვაობა დადგა არჩევნებზე და ეს შედეგი არის ოფიციალური შედეგი, რომელიც გვაქვს და ამაზე სახელისუფლებო პარტია ამის საწინააღმდეგოდ არაფერს არ აკეთებდა საარჩევნო პროცესის დასრულების შემდეგ, ეს არის პოზიტიური და ეს არის დასაფასებელი. ერთადერთი რამე, ერთადერთი კარგი ამბავი ამ არჩევნებიდან ეს არის, რომ 2008-ში საპრეზიდენტო არჩევნების დროს ზუსტად ის პრობლემა იდგა საქართველოში და მაშინ გახსოვთ, როგორც მოიქცა მაშინდელი ხელისუფლება დღეს გრიგოლ ვაშაძის სახით წარმოდგენილი.
მაგრამ ეს კონტრასტი 2008 წლის იანვრის არჩევნების და დღევანდელი საპრეზიდენტო არჩევნების ნამდვილად სახეზეა და ამ თვალსაზრისით პროგრესით სახეზეა წარმატებაც. ანუ საარჩევნო კუთხე შეგვიძლია ვთქვათ, რომ გავიზარდეთ, არის ეს საარჩევნებზე არაძალადობის კუთხით, ამ საარჩევნო დღეს არაძალადობის კუთხით გავიზარდეთ. საარჩევნო კუთხით გავიზარდეთ, ეს კიდევ უფრო ფართო და გრძელი პროცესია. ხავსან თინა, თქვენ ასევე ვისაუბრეთ კანდიდატურის მოხსნის სამართლებრივი ჭრილის ვისაუბრეთ და თქვა ეს პრეცედენტი, ნუ არ არსებობს ჩვენი კანონმდებლობა. პრეცედენტი არა, კანონით არ არის. ხო, კანონით არ არის. მე მინდა კითხოთ, შემდეგი ვითარება თუ გვექნება, იმ შემთხვევაში თუ გრიგოლ ვაშაძე გამოიმარჯვებს, ჩვენ როგორც ვიცით, პარლამენტში საკონსტიტუციო უმრავლესობა ვით ქართული ოცნებაა. ამ შემთხვევაში თუ შეიძლება სამომავლოდ განვიხილოთ ის ინსტრუმენტი, რასაც იმპიჩმენტი ქვია, თუ შეიძლება მსგავსი რეალობა მივიღოთ და თქვენ რაღაც კონკრეტულ სამთავრობო მიმართულებითაც რაღაც გეგმაზეც საუბრობდით, თქო რა შეიძლება ანტიკრიზისულ გეგმაზე, თქო ამ შემთხვევაში რა შეიძლება ითქვას, რა შეფასებები შეიძლება გაკეთდეს. ეს იმპიჩმენტთან არაფერ კავშირი არ აქვს, იმპიჩმენტი ძალიან კონკრეტული პროცედურაა, რომელსაც სისხლის სამართლის დანაშაულის ჩადენა ჭირდება. ანუ შეიძლება თუ გამოვარდება საპრეზიდენტო სასახლიდან და ვიღაცას მოკლავს ან რა სისხლის სამართლის დანაშაულს ჩაიდენს, რა თქმა უნდა, იმპიჩმენტი შესაძლებელი გახდება. მაგრამ ან თუ არ მტკიცებულებებს უპოვიან დღეს გრუსთან თანამშრომლობის შესახებ, სამშობლოს ღალატით შეიძლება რომ იმპიჩმენტი დაიწყოს მის ამბავ, მაგრამ ახლა ეს ძალიან სერიოზული საუბარი იქნება. მე ვფიქრობ, რომ ანტიკრიზისული გეგმა გაცილებით უფრო ფართო მასშტაბიანი და უფრო კომპლექსური უნდა იყოს, რომელიც ხელისუფლებისთვის ახლა აი ამ ფონზე, როდესაც ამომრჩეველმა საკუთარი განწყობა ძალიან ღია და ნათლად დაანახა, იმის მიუხედავად რა მოხდება მეორე ტურში, იმის მიუხედავად ვის რა განწყობა გოქვის, რა გაგვიხარდა ან რა გვეწყინა, ყველაზე უფრო სწორი გზა უმილი ამ წუთას, ყველაზე უფრო ადეკვატური და გასაგები ამორჩევლის ნების პატივისცემისთვის იქნებოდა, რომ ხელისუფლებამ დაიწყოს საკონსტიტუციო ცვლილების ინიცირება დღესვე არაფერი მათ ხელს არ უშლით საარჩევნო კანონმდებლობასთან მიმართებაში, ანუ სრულიად პროპორციული საარჩევნო სისტემის შემოღების თვალსაზრისით და გამოაცხადოს პოლიტიკური ნება რიგარეშე საპარლამენტო არჩევნების 2019-ში ჩატარების გამო, ვინაიდან მოსახლეობის და ამორჩევლის განწყობა აღარ ემთხვევა არანაირ კორელაციაში აღარ არის იმ შედეგებთან, რომელიც დღევანდელ პარლამენტშია. ეს იქნებოდა ყველაზე უფრო სწორი გზავნილი ამორჩევლისთვის იმის თაობაზე, რომ მიხვდნენ, გაიგეს, სწორად რეაგირებენ და პატივისცემენ ამორჩევლის გადაწყვეტილებას. და ეს შეიძლება მეორე ტურშიც წაეხმაროთ მათ. აქედან გამომდინარე აი პერიოდში სანამ ეს რიგარეშე საპარლამენტო არჩევნები ჩატარდება, რა თქმა უნდა, ძალიან მნიშვნელოვანია ასევე სხვანაბიჯების გადადგმაც და მე დღეს 13 პუნქტიანი გეგმა გამივეცი ხელისუფლებას, რა უნდა გააკეთოს იმისთვის, რომ განსხვავებული შედეგი დაუდგეს და თან მოსახლეობის რაღაც განსაკუთრებული აგრესია არ მოყვეს მათ არსებობას და მათ მიერ ძალაუფლების შენარჩუნებას, იმისათვის რომ მეგაშეწყობების დაშვება არ დაიწყოს შემდეგ პერიოდში და კიდევ უფრო მძიმე კატასტროფის წინაშე არ აღმოჩნდნენ თვითონაც და ქვეყანაც, და მზადოა რომ 51-მდეც გაუზარდოსია იმ შემთხვევაში, თუ კი მათგან რაიმე ინტერესი. მაგრამ ესე უბრალოდ გაგრძელება, რომ თვითონ არაფერი არ მოხდა და ეხა იმაზე ლაპარაკი, რომ თურმე კანდიდატს 51 ნომერი რო წერებოდა საარჩევნო სიაში, სხვა შედეგი იქნებოდა, აი 48 რადგან ეწერა, ამიტომ განსხვავებული შედეგი დადგა, ან იმის დახილი, რომ მოსახლეობამ რაღაცა ვერ გაიგო, ან მუდმივად გაბრაზებულ პოზაში ყოფნა მოსახლეობაზე, იმაზე, რომ მათები ისევ ხელისუფლებაში არიან თურმე 6 წლის თავზეც კი, ეს რა თქმა უნდა არადეკვატურობის კლასიკა არის და კიდევ ერთხელ ვამბობ, გარდაუვალად გამოიწვევს მეგაშეცდომებს ხელისუფლების მხრიდან სხვა პარტიის პრეზიდენტის არსებობის პირობებში, რაც ძალიან ძიმე შეიძლება დაუძლოს. დიახ, მეგაშეცდომები ახსენდა დღეს კავშელდა ქავოტონ თინა გერევან ფოფხაძის განცხადება, თუ მაგალითად გრიგოლ ვაჩაძე გახდა პრეზიდენტი, სულაც შესაძლებელია რომ საქართველოსში დაიწყოს სამოქალაქო ომი. აი ეს პირდაპირ ციტირებას არ ვაკეთე, მაგრამ შინაარსი ესეთი იყო. საინტერესოა თქვენი აზრით, როდესაც გრიგოლ ვაშაძე ამბობს ესე პირდაპირ, თუ ის პრეზიდენტი გახდება, ის აუცილებლად შეიწყალებს ახალაიას, მერაბიშვილს, სააკაშვილს და ასე შემდეგ. რამდენად შესაძლებელია რომ მსგავსი ტიპის რიტორიკით, როგორიცაც დღეს გამოირჩეოდა გედეონ ფოფხაძე, იყოს რაღაცა ესკალაციის და დაპირისპირების მაპროვოცირებელი საზოგადოებაში, რომელიც გახლეჩილია ორად, ხედავთ როგორი თანაბარი ბრძოლა პოზიციას და ოპოზიციას. და დიახ, ჯიჯი, მსგავსი ტონით საუბარი მოქალაქეების მიმართაც, თქვათ, რამდენად კარგი ჟესტია ზოგადად. ეს გაგრძელება საარჩევნო კამპანიის, ხო? ზუსტად იგივე შანტაჟის ენით საუბარი მოსახლეობასთან, რომელმაც გუშინ წინ დაამარცხა ისინი არჩევნებზე, მაგრამ დღეს უკვე ისევ ისე აგრძელებენ და ვერ გაიგეს
რატომ დაამარცხა ამ რიტორიკამ არჩევნებზე? ეს არის ჩემი წუხილის მთავარი მიზეზი და არა ის, რომ ახლა სამოქალაქო იქნება, არამედ ის, რომ პრობლემა და დაპირისპირებამ შეიძლება არამარტო ქართული ოცნება ჩაიყოლოს, არამედ გაცილებით უფრო. ან თქვენი აზრით, გავსი ტიპის განცხადებები მამომრჩევლის დასაშინებლად იმისთვის, რომ მამომრჩეველი არ მევიდეს არჩევნებზე, რისთვის კეთდება ესეთი? ყოველთვის ესეთი? მათ ისინი, მე მგონი, ისევ იმ ილუზიაში არიან, რომ ჩვენთან მომრჩევლის დიდი უმრავლესობა ხმას პოზიტიურ დღის წესრიგს აძლევს, უფრო სწორედ ვიღაცის სასარგებლოდ აძლევს. ამ ილუზიაში არიან. სამწუხაროდ ეს ძალიან შორს არის რეალობიდან და ჩვენს ქვეყანაში მოტივირებული როგორც წესი არის ხოლმე ის მომრჩეველი, რომელიც ვიღაცის წინააღმდეგ აძლევს ხმას და ეს წინააღმდეგ ხმის მიცემი ყოველთვის ხელისუფლების წინააღმდეგ ხმის მიცემია. ამიტომ მათი ეს რიტორიკა დღეს სავარაუდოდ იმითი მართლდება მათი მხრიდან, რომ ამითი უნდა დააშინონ ქართული ოცნების ყოფილი და დღევანდელი მომხრეები, რომ რაც შეიძლება ბევრი მივიდნენ საარჩევნო უბნებზე და არ დაუშვა ნაციონალური მოძრაობის გამარჯვება, მაგრამ კიდევ ერთხელ ვამბობ, რომ ასეთი შანტაჟისებით საუბარი საკუთარ მოსახლეობასთან მხოლოდ და მხოლოდ საკუთარი უსუსურობის დადასტურებაა ხელისუფლების მხრიდან და როგორც კი ადამიანებს უჩნდებათ განცდა ხელისუფლების უსუსურობის შესახებ, მასთან ასოცირების სურვილი აღარა აქვთ. ამიტომ აბსოლუტურად დრამატულია ეს განცხადებები, აბსოლუტურად გაუგებარია მათი გზავნილის ლოგიკა, მაგრამ სამწუხაროდ ეს არის იგივე გზა, რასაც ისინი 6 წლის განმავლობაში იყობდნენ და ერთხელაც აგრძელებენ. ზოგი ექსპერტი იძახის, რომ მაგალითად უმრავლესობა აგონიაშია და შესაბამისად ეს ყველაფერი აქედან გამომდინარეობს, არ იციან ზოგადად რას ამბობენ, რა უთხან იმ ამორჩევას, რომელმაც სახეში სილა გააცნა ხელისუფლებას. ი აგონია არის ფაქტი, გაფორმებული ქაღალდზე დაწერილი ბეჭდდასმული, იმიტომ რომ მათ კანდიდატს ორი დღეა ხმა არ ამოუღია. არიციან რა უნდა თქვა სალომე ზურაბიშვილმა. ხა ამაზე მეტი დასტური იმისი, რომ აგონიაში არიან, მე მგონი რთულად წარმოსადგენია. გასაგებია. და ალბათ ერთი კითხვაც იქნება საინტერესო. თქვენი აზრით, აი თქვა, ვახსენეთ სილის გაცნა სახეში ხელისუფლებისთვის. აი რა გზავნილი გაუგზავნა იმ 37-მა, თელმა 9000-მა პროცენტმა, რომელმაც ნაციონალურ მოძრაობას მიცა ხმა. ჩვენ გვახსოვს წინა არჩევნი, სადაც 500-1000 ამომრჩეველი ყავდა ნაციონალურ მოძრაობას, ოღონდ ეს იყო გაერთიანებული ევროპული საქართველო და ნაციონალური მოძრაობა. ეხლა მარტო ნაციონალური მოძრაობა 600-1000-ზე მეტი, 605-1000 ხმა მიიღო. რა უთხრა ამომრჩეველმა ქართულ ოცნებას, რა გზავნილი იყო მათთვის? რეალურად 50%-მა სინამდვილეში. დიახ, ერთად რო ავიღოთ, დიახ 50%. იგივე ისევე როგორც ჩემი აზრით, დიდწილად ზურა ჯაფარიძისთვის მიცემული ხმებით, ეს არის პოტენციურად ნაციონალური მოძრაობისთვის მიცემული ხმები. ლაიბორისტების ჩათვლით მევიტყოდ. ანუ გაცილებით უფრო დრამატულია ეს რიცხვები, ვიდრე რეალურად ჩვენ მხოლოდ 5 ნომრის ქვეშ დაწერილი რიცხვებს ვხედავთ. ხო, რა ვიცი, ამაზე ვისაუბროთ მთელი ეთერის განმავლობაში. ჩემი აზრით, უთხრა ამომრჩეველმა, რომ შანტარს არ ექვემდებარება, ამომრჩეველმა უთხრა, რომ უბრალოდ არ ეშინია ხელისუფლების და მას სერიოზულად აღარ აღიქვამს. ხელისუფლებას უთხრა, რომ ის იმ სიღარიბიდან, სოციალური უსამართლობიდან გამოსავალი, რომლის წინაშეც ისინი დგანან უკვე დიდი ხანია და კიდევ უფრო დამძიმდა ამ წლების განმავლობაში, გამოსავალი არ არის ქვეყნის პირველი პირის, რეალური პირველი პირის ბოდიში ჯარგონისთვის და შპილკაობა ჟურნალისტებთან და ისინი ელოდებოდნენ ბიძინა ივანიშვილისგან, რომელსაც ძალიან დიდი ხანი არაფერი უთქვამს ქვეყნისთვის პოზიტიურ დღის წესრიგს, ისინი ელოდებოდნენ მისგან გაეგოთ რა იქნება ხვალ. ამის ნაცვლად მათ გაიგეს რა იყო გუში. ამაზე პასუხი გასცა მათ ამომრჩეველმა, იმ მილიონზე მეტმა ამომრჩეველმა. ქალბატონ თინა, აი საუბრის ბოლოსკენ რომ წავიდეთ, ჩვენ მოგვეხსენება გველოდება მეორე ტური არჩევნების. თქვენ ვიცით რომ არ მიდიხართ არჩევნებში. თქვენ არ მიდიხართ, თუმცა დაახლოებით პროგნოზის ვარიანტშიც რო გვითხრათ, რას ელოდებით ამ ვითარებაში ქართველი ამომრჩეველი, ვთქვათ, რა გადაწყვეტილებას მიიღებს, რაც დღეს გვაქვს დღევანდელი რიტორიკიდან გამომდინარე. ქართული საარჩევნო პრაქტიკიდან გამომდინარე სუპერ სამი თვე არ ჩაიდინა ქართულმა ოცნებამ და ეს სუპერ სასწაული მხოლოდ პოზიტიური დღის წესრიგის ძალიან სწრაფად უყისიერად აიხა სალომე ზურაბიშვილი პრესკონფერენციას, რომ გამართავს, იქ უნდა დაანონსდეს. თუ ეს არ მოხდა, მაშინ მე ველოდები, რომ ქვეყანას ეყოლება პრეზიდენტად კაცი, რომელიც უზრუნველყოფს მიხეილ სააკაშვილის საქართველოს დაბრუნებას და ძალიან ძიმე კონფრონტაციული პოლიტიკური ცხოვრების დაწყებას.
რომელიც იქნება უბრალოდ სირცხვილი 2019 წლის საქართველოსთვის, მაგრამ მე ამას პრაქტიკულად ხედავ როგორც გარდაუვალ რეალობას. იმ ისე ვამბობ ერთადერთი თეორიული გამონაკლისი შანსის გარდა, როდესაც ქართულმა ოცნებამ შეძლო ძალების მობილიზაცია და დღესვე პოზიტიური დღესასწრების დაანონსება, რომელიც დამაჯერებელი იქნება მოსახლეობისთვის, რომელიც გამყარებული იქნება კონკრეტული ქმედებების, რომელსაც შემდეგი ორი კვირის განმავლობაში ისინი განახორციელებენ და დამაჯერებლობას შეძენენ იმ პოლიტიკურ დაპირებებს თუ განცხადებებს, რომელსაც გააკეთებენ. ამას ბევრი რამე არ ჭირდება. ანგელა მერკელი გადადგა პარტიის თავმჯდომარეობიდან და ეს არის ძალიან, იმიტომ რომ ორ რეგიონში წააგო არჩევნები მისმა პარტიამ გერმანიაში. დღეს ხდება ეს ამბავი, ხო? ამიტომ ადამიანი, რომელიც ჯოხით ხელში ეგზიტპოლების შედეგებს გვიცხადებდა და პარლამენტის თავმჯდომარე ქვია, ჯერ თავისთავად ეს ამბავი როგორი სამარცხვინოა, რომ პარლამენტის თავმჯდომარე ეგზიტპოლებს გულაპარაკებოდა, ეგზიტპოლების შედეგებს გვიცხადებდა და ამით გამარჯვებას გულოცავდა. ის უბრალოდ უნდა გადადგეს თანამდებობიდან და აიღოს ვიღაცამ პასუხისმგებლობა ამ საარჩევნო შედეგზე. ეს ხაჩოს მამუკამ დინარაძემ დაანონსა, ხალხოთანო თინა, რომ პარტიაში იგეგმება საკადრო ცვლილებები, რომელთა ეს არ ეხება მთავრობის შემადგენლობას, პარტიაში იქნება ძალიან დიდი რეორგანიზაცია. მოკლედ, ძალიან საინტერესო მოვლენები გველოდება წინ. პარტიაში ცვლილებები არ აინტერესებს ჩვენს ქვეყანაში მოსახლეობას, მათ ისინი პარტიაში რას გააკეთებენ, ეს არავისთვის არ არის საინტერესო. მოსახლეობას აინტერესებს სახელისუფლებო ცვლილება რა იქნება. ანუ მათ ცხოვრებაზე როგორ მოახდენს ეს გავლენას, თუ ეხა რეგიონების კოორდინატორი სამხარაძის ნაცვლად ვინმე სხვა გვარის და სახელის კაცი თუ გახდება, ამას არავითარი მნიშვნელობა არ აქვს. მამუკამ დინარაძე რო იძახის, რომ ვიღაცები შეიცვლებიან, ანუ ის არ იგულისხმება თვითონ. ეს უკვე იმას ნიშნავს, რომ არაადეკვატურობის მწვერვალზე ვიმყოფებით. მოკლედ, ძალიან დიდი მადლობა. ძალიან დიდი მადლობა, ხალხოთანო თინა, პასუხებისთვის, რომ მოახერხეთ დრო ჩვენთან განაცემაში მონაწილეობისთვის. თინა ხიდაშელი იყო ჩვენი სტუმარი.